ბათუმში დიდი ოლიმპიური დღესასწაული შედგა საქართველოს ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი წარმატებით გაიმართა და მასში შეჯიბრში 17 სპორტის 17 სახეობაში გამოვლიდნენ გამარჯვებულები უფრო ცლად ორგანიზების კუთხით ყველაფერზე აბსოლუტურად ამ მართლა უპრეცედენტო მასშტაბის ღონისძიების შესახებ ვისაუბრებთ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველ ვიცე-პრეზიდენტთან და ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელთან ბატონ ელგუჯა ბერიშვილთან ერთად მოგესალმებით დილამშვიდობისა მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და ვიცი რომ ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ერთხელ აი რომ სანამ დაიწყებოდა ეს ამბავი და იყო რაღაცა ნერვიულობის ბუნებრივი ფაქტორები იმიტომ რომ ამ ხელა მასშტაბის ღონისძიებას როცა გეგმავდა ახორციელებ ბუნებრივია რომ რაღაცა პატარა ნერვიულობაც თან ახლავს ამ ყველაფერს თუმცა ამ ყველაფერმა ჩაიარა წარმატებით და გილოცავთ ამ წარმატებულ ფესტივალს და ამაზე ვისაუბროთ ზუსტად რომ როგორ ჩაიარა მოდი ეს დავიწყოთ და მერე ჩავშალოთ თემებად დიდი მადლობა მოგესალმები მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს მე რო არ შევაფასო პრინციპში ჩვენ გავაკეთეთ საქმე და აფასებს როგორც წესი სხვა ეს სხვა ვინ არის ესენი არიან პირველ რიგში რა თქმა უნდა მონაწილე სპორტსმენები დელეგაციები მწვრთნელები მსაჯები სპორტული ფედერაციები და გულშემატკივრები ყოველ შემთხვევაში აქამდე შეფასებები არის პოზიტიური არ შემხვედრია სხვებსაც ვეკითხები ბუნებრივია და გვაინტერესებს ყველას ერთად ვინც ვიყავით ჩართული საორგანიზაციო პროცესში არის აბსოლუტურად დადებითი გამოხმაურება და ეს ყველას ძალიან გვახარებს ბუნებრივია ხო ამ ხელა მასშტაბში სპორტის 17 სახეობა ბათუმში ერთად თავმოყრილი ყველაფერი ვსაუბრობდით სტუდიაში შემოსვლამდე რომ ერთ სახეობაში რო ატარებ ის არის საკმაოდ საორგანიზაციო რთული და 17 სახეობაში ამ ხელა მასშტაბის ღონისძიება რო ტარდება ბუნებრივია რომ ის რაზეც ვსაუბრობდით ნერვიულობის ფაქტორიც და მღელვარების ფაქტორიც აბსოლუტურად ბუნებრივია თუმცა ყველაფერმა წარმატებით ჩაიარა საორგანიზაციო კუთხით რო დავიწყოთ და მე სპორტულ კუთხეზე რო გადავიდეთ საორგანიზაციო კუთხით რაც თავარია ის მოესწრო ის ყველაფერი რაც იყო დაგეგმილი ხო აბსოლუტურად თავის გახსნიან დახურვიან და დარბაზებიან აუზიან ყველაფრიანად რაზეც ვსაუბრობ ხო ანუ რამე შემაფერხებელი ფაქტორი ხო არ ყოფილა ნუ პრინციპში ისეთი არაფერი გამოჩნდა რომ ჩვენ მივხვდით იმისა რომ ძალიან ცოტა დრო გქონდა საქმე იყო ძალიან ბევრი რესურსი იყო შედარებით მცირე ვიდრე ასეთი შეჯიბრების ორგანიზება სჭირდება მართლაც აი წარმოიდგინეთ 17 სახეობა ხო თავისთავად უკვე ციფრი ბევრ რამეზე ლაპარაკობს 1200-მდე სპორტსმენი და ეს ყველაფერი ხდება პირველად ეს კიდე ცალკე ამბავია რომელიც უკავშირდება ლოჯისტიკას ორგანიზებას რეგიონების ჩართვას გაუჭირდათ ადამიანებს და გასაგები იყო იმიტომ რომ პირველად ხდებოდა ეს ყველაფერი ამის გაგება მაგრამ ჩვენ მაინც მოვახერხეთ მოკლედ გამოყვა ის ხალხი ვინც ამ პროცესში ჩაერთო პირველ რიგში გულისხმობს სპორტულ ფედერაციებს რომლებიც მონაწილეობდნენ თავიდან ბოლომდე და რომელთა წესები და პირობებით ჩადარდა თვითონ უშუალოდ შეჯიბრებები და რეგიონები რომლებმაც გუნდები დააკომპლექტეს მოავლინეს ბათუმში ესე იგი რეგიონების ამოცანა იყო რომ გუნდები დაეკომპლექტებინათ და ჩამოეყვანათ ბათუმში და წაეყვანათ უკან. დანარჩენი თავიდან ბოლომდე ყველაფერი ცერემონიები, შეჯიბრების ორგანიზება, კვება, უსაფრთხოება, მედიცინა და უამრავი სხვა თემა ბუნებრივია იყო ოლიმპიური კომიტეტის პასუხისმგებლობა და ვფიქრობ რომ ეს პასუხისმგებლობა ჩვენ ამ პასუხისმგებლობას კარგად გავუკლავდით ნამდვილად კი და ყველამ თავის საქმე კარგად გააკეთა როგორც რეგიონებმა და სპორტული კუთხით ისე ბუნებრივია ოლიმპიურმა კომიტეტმა გადავიდეთ სპორტულ შედეგებზე და 17 სახეობაში გათამაშდა ეს დაკომპლექტდა მოკლედ ეს გუნდები და შემდეგ უკვე გათამაშდა ეს მედლები და თბილისი როგორც ალბათ მოსალოდნელი იყო თბილისმა დიდი უპირატესობით საბოლოო ჯამში გაიმარჯვა თუმცა თუ გამოჩნდნენ ისეთი რეგიონები ან სპორტის სახეობაში კონკრეტული ადამიანები რომლებისგანაც შესაძლოა ეს წარმატებული რაღაცა მოულოდნელი სასიამოვნო მოულოდნელობებით თუ იყო გაჯერებული ეს ღონისძიება თორე თბილისი ფავორიტი იყო ალბათ ეხა ბუნებრივია ეს ეხა რაოდენობის სპორტსმენების რაოდენობაც ყველაზე მეტი თბილისიდან იყო ხო რა თქმა უნდა ეხა წინასწარ პრინციპში ეს გასაგები იყო რომ თბილისის კონკურენცია სერიოზულ კონკურენციას
ვერავინ ვერ გაუწევდა და ასეც მოხდა. მეორე ადგილზე გავიდა აჭარა, მასპინძელი რეგიონი და მესამეზე იმერეთი, რომელიც სპორტში გამორჩეულად წარმატებული რეგიონია და მათ შორის ახალგაზრდულ სპორტში და სწორედ აი ამ ფესტივალზეც გამოჩნდა. თუმცა მეტნაკლებ წარმატებას ყველა დელეგაციამ მიაღწია, მე როგორც მახსოვს, უმედლოდ არც ერთი რეგიონი არ დარჩენილა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თბილისის უპირატესობა აშკარაა და ეს იქიდან გამომდინარეობს, რომ დედაქალაქია და მთელი სპორტული რესურსის მეტია ბუნებრივია. რესურსი, მცნელები, პირობები ბუნებრივია გაცილებით. ხო, რა ვთქვათ, ადგილებია პირველი ადგილი. როგორც ვთქვი, თბილისი 932 ქულით, მეორე ადგილი აჭარა 369 ქულით და მესამე ადგილი იმერეთი 288 ქულით. ხო, სხვაობა საკმაოდ დიდია პირველს და მეორე ადგილებს შორის. სხვა რეგიონების, აი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის აქ რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ აქ კი გამარჯვება, медаლი სასიამოვნოა, თუმცა ჩართულობა, გააქტიურება და ჯანსაღი ცხოვრების და სპორტული ცხოვრების წესის დამკვიდრება ეს არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე შეიძლება ერთი რიგითი медаლი იყოს. медаლი უბრალოდ აი რაღაცა ამ ყველაფრის გვირგვინია, ხო, საბოლოო ჯამში. რა გაჩვენათ საბოლოოდ აი ამ ფესტივალმა? რა დაგანახათ, რა გზა შეიძლება გაუკვალოს საბოლოოდ ამ ყველაფერმა იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ჩამოვიდნენ და პირველი ნაბიჯები გადადგეს წარმატებისკენ. ვიტყვი თავარ ამბავს ჩვენი ჩანაფიქრი იყო რა, რომ мотивация მიგვეცა რეგიონებისთვის, გაგვეცოცხლებინა რეგიონებში სპორტული ცხოვრება, ახალი დინამიკა, ახალი მუხტი შეგვეტანა რეგიონებში, ამას ხაზს ვუსვამ. ეს იყო სწორედ ამით გამორჩეული შეჯიბრება. მე ადრეც მithქვამს და ეხლაც გავემეორებულ საქართველოში ძალიან კარგი და ბევრი შეჯიბრება ტარდება, მაღალ დონეზე ტარდება, მათ შორის ამ ასაკში შეჯიბრებები, თუმცა სწორედ ეს გამოვარჩევდა ამ შეჯიბრებას. ჩვენი მიზანი სწორედ ეგ იყო, რომ აი რეგიონებში შეგვეტანა ეს სპორტული აზარტი, კარგი გაგები და მე მგონი ამას მივაღწია და მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა იყო, რომ მონაწილე ბავშვებისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც ჩართული იყო აი ამ პროცესში, გვეჩვენებინა მინი მოდელი ოლიმპიური შეჯიბრებისა. ეს არ იყო რიგითი შეჯიბრება, თუნდაც იმის გამო, რომ სიტყვა ოლიმპიური ფიგურირებს, ოლიმპიური ფესტივალი ქვია და ეს უკვე ბევრ რამეზე მეტყველებს. და აი ამ ამოცანის შესაბამისად გეგმავდით ჩვენ საორგანიზაციო კომიტეტი და ადგილობრივი ბათუმის ოფისი, რომელმაც მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად იმუშავა, ისე როგორც ჩვენმა ცენტრალურმა ოფისმა და ეს საერთო შედეგი ჩვენ ერთად დავდეთ. მოკლედ გახსნის ცერემონია, ვინც ნახა დამერწმუნება, რომ ეს იყო მართლაც ისეთი რა გამორჩეული, განსაკუთრებული, სწორედ აი ამ დონის შეჯიბრებას რო შეეფერება და თვითონ პროცესი უკვე შეჯიბრების მიმდინარეობა, ყველაფერი იყო, მთელი ქალაქი იყო მორთული მოკლედ ბანერებით, გადიოდა ვიდეო კლიპები, აი გვეუბნებოდნენ, ხა ბათუმში ბევრი შეჯიბრება ტარდება, მათ შორის ძალიან დიდი შეჯიბრებები, ევროპის ჩემპიონატები, მსოფლიო თასები, უამრავი რამე ხდება ბათუმში სპორტული მიმართულებით, მაგრამ აი ესეთი ატმოსფერო, მართლა ოლიმპიური ატმოსფერო შეიქმნა სწორედ აი ამ ფესტივალის გარშემო და ამას ყველა აღნიშნავდა და ბუნებრივია ჩვენ გვინდოდა რაც მთავარია ბავშვებისთვის შეგვექმნა დღესასწაულის განწყობილება. ეხლა ყველა медаლს ბუნებრივია ვერ მოიპოვებს, თუმცა 220-მდე медლების კომპლექტი განაწილდა, მაგრამ ეს ატმოსფერო ბუნებრივია გადამდებია და სწორედ ბავშვების კომენტარებში, რომლებიც დღემდე გრძელდება, ეს ემოციები, რომელიც თან გააყვათ, ის ატმოსფერო, სადაც ესენი ცხოვრობენ ძალიან მაღალი დონის სასტუმროებში, უზრუნველყოფილი იყვნენ ტრანსპორტით, რა თქმა უნდა, ჩვენ გადავეცით სააღლუმე აღჭურის ფორმა, ეს ყველაფერი ტრანსპორტი ვითარება რაც იქნებოდა უშუალოდ არენებზე, ეს ბანერები, დაჯილდოების ცერემონია ძალიან მაღალ დონეზე ჩატარებული, ბუნებრივია ხაზს უსვამდა ყველა ეტაპზე ამ შეჯიბრების განსაკუთრებულობას და ეს ყველამ დაინახა და შეაფასა. აი ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როცა ქალაქში რაღაცა მასშტაბური ხდება, უნდა იგრძნობოდეს, რომ რაღაცა კარგი ხდება და ეგ ძალიან კარგია, რომ მთელი ქალაქი ჩართული იყო, შეიძლება ითქვას, მთელი ქალაქი ჩართული იყო ამ ღონისძიებაში.
დაგანახათ ამ პირველმა ყველასთვის პირველი იყო როგორც თქვენთვის ისე მონაწილეებისთვის და დაგანახათ რომ ამ ყველაფრის ესე დონეზე ორგანიზება შესაძლებელია. და ბუნებრივია გეგმაში გქონდათ რომ ეს ყველაფერი გაგრძელებული ტრადიციული სახე მიეც ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ყოველ წელს რთული იქნება, თუმცა გარკვეული პერიოდულობით 2 წელიწადში ერთხელ, თუნდაც 20 წელიწადში ერთხელ ეს შეგვიძლია რომ დადასტურებით ვთქვათ რომ გაგრძელდება. ამის თქმა მე ახლა ამ წუთას გამიჭირდება, თუმცა სურვილის დონეზე აუცილებლად. სურვილის დონეზე აუცილებლად ჩვენ მალე გვექნება რამდენიმე დღეში საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის აღმასკომის მოსლომა, სადაც ერთ-ერთი მთავარი საკითხი იქნება სწორედ აი ამ ფესტივალის შედეგების შეჯამება და იმის განსაზღვრა, თუ ეს მოხერხდა, ზუსტად ვერ გეტყვით, შეიძლება ეს სესიაზე მოხდეს, რომელიც წლის ბოლოს გაიმართება, ყოველ შემთხვევაში წელს გადაწყდება, რა პერიოდულობით გაიმართება ეს ფესტივალი და რო გაიმართება ამაში უკვე ეჭვშეტანა რთულია, იმიტომ რომ ყველა მხრიდან შეფასება იყო ძალიან დადებითი და პოზიტიური და ეს არის გარანტია და საფუძველი იმისა, რომ ეს შეჯიბრება არ იქნება ერთჯერადი და ამას აუცილებლად მოყვება გაგრძელება და აქვე მინდა ვთქვა, რომ ბევრი ადამიანი იყო ჩართული, ბევრი ორგანიზაცია, მათ შორის რა თქმა უნდა სპორტის სამინისტრო ძალიან აქტიურად იყო ჩართული, ყველა ფედერაცია, ვინც მონაწილეობდა თავიდან ბოლომდე იყო ჩართული და მე მინდა მადლობა უთხრა განსაკუთრებით ასევე მათ და ყველა იმ ორგანიზაციას და კერძო პირს, ჩვენს პარტნიორებს, სპონსორებს, რომლებიც მხარში დაგვიდგნენ. ეს იყო ერთობლივი პროექტი. სხვანაირად წარმოუდგენელი ასეთი მასშტაბის შეჯიბრების ჩატარება, თუ არ იქნება ეს ერთობლიობა, ორგანიზებულობა და ჩართულობა ძალიან ბევრი მხარის და ეს მოხერხდა, ეს შედეგი დაიდო და სწორედ ეს არის გარანტია იმისა, რომ აუცილებლად ჩატარდება და აქვე მინდა ვთქვა, შენ ახსენე რიგითობა რამდენ წელიწადში ერთხელ. თუ ჩვენ ავიღებთ ევროპის მაგალითს, ევროპის ოლიმპიური ფესტივალები მოგეხსენებათ ტარდება 2 წელიწადში ერთხელ, იქ არის ზაფხულის და ზამთრის, ჩვენ ორივეს უმასპინძლეთ სხვა შორის ძალიან მაღალ დონეზე. ლოგიკურად ჩდება აზრი იმისა, რომ ალბათ 2 წელიწადში ერთხელ სწორი იქნება, მართებული იქნება. თუმცა კიდევ ერთხელ ვემეორებ, ეს ყველაფერი გადაწყდება და აუცილებლად ამის შესახებ ჩვენ ვაცნობებთ სპორტულ საზოგადოებას. კი ბატონო. და მადლობა უნდა ვთქვა ამინცაც, იმიტომ რომ ბათუმში რომ ამ პერიოდულობით ამ რამდენიმე დღის განმავლობაში არ წვიმს ესეც მე მგონი. ეგ იყო სასწაული, მე რა წარმოვიდგინე, ხო სტადიონზე ხდება ეს ყველაფერი გასცემ ცერემონია, ამდენი მონაწილე, ამდენი სტუმარი, ამდენი მაყურებელი, ამდენი მოცეკო, 1100 ბავშვი ჩამოვიყვანეთ რეგიონებიდან, რომლებმაც საოცარი შოუ გვაჩვენეს, რა თქმა უნდა, რეჟისორის ზაზა სიხარულიძის ხელმძღვანელობით ისეთი ატმოსფერო შეიქმნა და ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ამიც რო ხელი შეეშალა და მომდევნო დღეებში, მართლა იშვიათია, ხო, აჭარაში, ბათუმში განსაკუთრებით, რომ სედიზეთ მე რამდენიმე დღე მომწია დარჩენა და ახლობლად 10 დღე იყო, ღრუბელი არ გამოჩენილა მოკლედ საზზე და ეს იყო ჩვენთვის დამატებითი საჩუქარი უკვე ბუნებისგან. და იმედია რომ ეს პერიოდულობა როცა აიღება, როცა აღებული იქნება რომ აი ამ პერიოდში ივნისის დასაწყისში მაგალითად შეიძლება პერიოდია ეგეთი როცა არ წვიმს რა, ნუ არ ვიცი. მაგრამ სად გაიმართება მომდევნო ფესტივალი ჩვენ ხო ჯერ არ ვიცით, ხო? ხო, ეგეც არის. ანუ ბათუმი არ იქნება მუდმივი ლოკაცია. ალბათ არ იქნება, თუმცა ეგეც საინტერესო დეტალია სხვა. ეგეც მოხდეს ახლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს ყველაფერი გასარკვევი, ამას რო ჭირდება დაფიქრება ჭირდება, თუმცა ვიცი რომ რამდენიმე სურვილი უკვე არის, მაგრამ ამის შესახებ აქ ჯერ ვერ ვიტყვი. კი ბატონო, მასპინძლობის სურვილზე ვსაუბრობ. და დავტოვოთ ეგ ისე რომ მე როცა მოახლოდება უკვე დადგინდება, მე ცალკე კიდევ ვისაუბროთ მაგაზე. დღეს არის მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ დღეს არის ოლიმპიური გარბენი გაქვთ ლისის ტბაზე 11 საათზე დაიწყება და მოდი ეგრეთ ვთქვათ, რასთან დაკავშირებით არის, რა ხდება მოკლედ ლისზე დღეს. საერთაშორისო ოლიმპიური დღე არის, ოლიმპიური კომიტეტის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის დაფუძნების დღესთან მადლობა, ასე ვილოცავ ოლიმპიურ მოძრაობაში, სპორტულ მოძრაობაში ჩართულ ყველა ადამიანს. მთელი მსოფლიო დარბის მოკლედ დღეს, მე როგორც ვიცი დაახლოებით 190 ქვეყანა ატარებს წელს მაგალითად შეჯიბრებებს და ძირითადად ეს არის გარბენი, ოლიმპიური გარბენი. თუმცა ამით მარტო არ შემოიფარგლება, მთავარი შეჯიბრება წელს სხვა შორის შარშა მქონდა ბათუმში, ბულვარში და ძალიან მაღალ დონეზე ჩატარდა. წელს ეს ხდება თბილისში, ლისის ტბაზე, დედაქალაქში, თუმცა ასევე უმეტესი რეგიონი ასევე ჩართულია ამ პროცესში და ყველგან
გაიმართება შეჯიბრებები კიდევ ერთხელ ვიმეორებ არა მარტო რბენაში, არამედ სპორტის კიდე არაერთ სახეობაში და ყველა მონაწილე აბსოლუტურად პატარიდან ხანდაზმულამდე მიიღებს საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის სერტიფიკატს და ბუნებრივია გამარჯვებულები გარდა სერტიფიკატისა მიიღებენ დამატებით პრიზებს და საჩუქრებს. ძალიან მნიშვნელოვანია, მოკლედ ძალიან მიხარია ის ამბები, რასაც აკეთებთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანისთვის ძალიან დიდი мотиваცია, თუნდაც ეს ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი საქართველოს ძალიან დიდი мотиваცია იმ პატარა სპორტსმენებისთვის, პატარა ბავშვებისთვის, რომლებიც ფიქრობენ, შეიძლება უბრალოდ ეხა სპორტის სახეობაში არიან და რაღაც მომენტში არ ფიქრობენ ამის ცხოვრების წესად ყოფნას და ასაკის მატებასთან ერთად ბუნებრივია, რომ რაღაცა დაბრკოლებები არის, თუმცა ამან შეიძლება დიდი мотиваცია მისცეს ბავშვს, რომ გააგრძელოს და გაყვეს სპორტის ამ კონკრეტულ სახეობას და სამომავლოდ რაღაცა დაფიქრდეს, რომ აი თუ ესეთი мотиваცია მექნება, რატომაც არა და ამისთვის მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ, წარმატება გისურვოთ, ბუნებრივია და მოკლედ როცა გადაწყდება ის ამბავი, რა პერიოდულობით, რა სიხშირით ჩატარდება და სად ჩატარდება და ეს ყველაფერი საორგანიზაციო საკითხები, დიდი მილი მაქვს კიდევ ვისაუბროთ, მოგეცემა შესაძლებლობა რომ კიდევ ვისაუბროთ ურცლად ამ ყველაფერზე და ბოლოსკენ სანამ დავასრულებთ საუბარს, გეგმებზე ზოგადი არა მხოლოდ ამ თუ რამე არის დაგეგმილი უახლოეს პერიოდში, ამაზეც ვთქვათ. მთავარი ამბავი, რომელიც ჩვენ წინ გველოდება, ეს არის ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშები დაკარში, სენეგალში გაიმართება შემოდგომაზე. შეჯიბრება, რომელიც არ არის ასე ვთქვათ, რომელსაც დიდი ხნის ისტორია არ აქვს, თუმცა თავისთავად ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშები ნიშნავს იმას, რომ ძალიან მაღალი დონის შეჯიბრება. ყველაზე ქეგენი უკვე ეგ სპორტსმენები უკვე დიდ ოლიმპიადაზე იქნებიან. ოლიმპიადაზე გამოვლენ, ეს არის წლევანდელი მთავარი ამბავი, ბუნებრივია 2 წლის შემდეგ, ახლა ეს ამის შეხსენება მე მგონი არავის არ ჭირდება, გაიმართება დიდი ოლიმპიური თამაშები. საფხულის ოლიმპიური თამაშები ლოს-ანჯელესში და ფაქტობრივად წლევანდელი წლიდან მაგალითად ძიუდოში უკვე დაიწყო ეს სალიცენზიო გულების შეგროვება, ასე რომ ყველა შეჯიბრება, რომელიც წლევანდელი უკვე ამ პერიოდიდან გაემართება, ვიდრე დადგება 2028 წელი და გაზაფხულამდე იქნება სწორედ განსაკუთრებული მნიშვნელობის შესარჩევი ეტაპი ოლიმპიური თამაშებისთვის და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აი ამ დიდ ოლიმპიურ თამაშებზე ტრადიციულად ღირსეულად გამოვალ. ტრადიციულად ღირსეულად გამოვალ უკეთ ვიდრე წინა თამაშებში. ეგ არის დევიზი, უკეთ ვიდრე პარიზში მაგალითად. უღრმესი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ელგუჯა ბერიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი და ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელი. კიდევ ერთხელ წარმატებები.